ორგანიზმს საგრძნობლად გაიჯანსაღებთ, თუ საკვებ რაციონში რეგულარულად ჩართავთ კვერცხს. სპეციალისტთა განცხადებით, კვერცხი ხელს უწყობს ტონის დაკლებას, განამტკიცებს ცულებსა და კბილებს, აუმჯობესებს მეხსიერებას, გვიცავს ბევრი დაავადების განვითარებისგან. ხშირად კამათობენ კვერცხი ქოლესტერინის დონის მომატების თვალსაზრისით, საფრთხილო და რამდენადმე მავნებელი პროდუქტია. სინამდვილეში კი კვერცხი საოცრად სასარგებლოა. ის ლიპიდების, ცხიმების მხოლოდ 180 მილიგრამ შეიცავს, მაშინ როცა ღვიძლის მიერ ყოველდღიურად 1200 მილიგრამი ქოლესტერინის გამომუშავება ხდება. კვერცხი შეუძლია მავნე ქოლესტერინის ფაქტობრივად ჯამთელი ქოლესტერინით ჩანაცვლებას. სისხლში ქოლესტერინის დონის მომატებას სწორედ კვერცხში შემავალი ლეციტინი აფერხებს.